ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა სამმართველო ტაქსებიდან ხმის გამაძლიერებლის ამოღებას აპროტესტებს. მოძრაობის წევრმა ჯაბა სამუშიამ ჟურნალისტებთან შეხვედრისას განაცხადა, რომ პარტიამ ჩაატარა გამოძიება სამმართველო ტაქსებში რადიოს გამორთვის მიზეზებზე. სამუშიას განცხადებით მძღოლებს სამმართველო ტაქსებიდან რადიო ამოღებული დახვდათ, ნაწილს კი ხმის გამაძლიერებლები გაუთიშეს. სატრანსპორტო განყოფილება სამმართველო ტაქსების მძღოლებს რადიოს მოსმენის შემთხვევაში დაჯარიმებით აემუქრა. გასულ სამშაბათს მიკროავტობუსები, რომლებიც დაბრუნდნენ ავტოსადგომებზე, იქ მოსთხოვეს მიკროავტობუსის მძღოლებს, რომ კარები დაეტოვებინა დღია. დილით, როდესაც მძღოლები მივიდნენ მიკროავტობუსების გამოსაყვანად, აღმოჩნდა, რომ იქ უკვე გათიშული იყო ხმის გამაძლიერებლები.